წელს 114 მილიარდ ლარს მიაღწევს. მთავრობამ დაამტკიცა სახელმწიფო უნივერსიტეტებში სტუდენტების კვოტები, ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტის პრინციპის შესაბამისად. საქართველოს ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს უცვლელად 8%-ზე ინარჩუნებს. საქართველოში 6 წელზე მეტი წლოვანების ავტომობილის შემოყვანა აიგრძელება. ჰელსინკის კომისიაში საქართველოს შესახებ პანელური დისკუსიის ფორმატში ბრიფინგი გაიმართა. ვოლოდიმირ ზელენსკი უარყოფს როიტერის ინფორმაციას, რომ ის საპრეზიდენტო არჩევნებისა და ტერიტორიებთან დაკავშირებული რეფერენდუმის გამოცხადებას 24 თებერვალს გეგმავს. დონალდ ტრამპი თეთრ სახლში ბენიამინ ნეტანიახუს შეხვდა. Wall Street Journal-ის ინფორმაციით, პენტაგონი ახლო აღმოსავლეთში მეორე ავიამზადის გაგზავნას გეგმავს. თურქეთისა და საბერძნეთის ლიდერებმა სურვილი გამოთქვეს, საზღვაო საზღვრებზე მრავალწლიანი დავა საერთაშორისო სამართლის ფარგლებში გადაჭრან. ბანგლადეში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს. ოლიმპიადას ჩამოაშორეს უკრაინელი სპორტსმენი, რომელმაც უარი არ თქვა ხსოვნის ჩაფხუთით ასპარეზობაზე. დღეს ერთა ლიგაზე საქართველოს ფეხბურთის ნაკრების მეტოქეები გაირღვევა. ამ და სხვა მნიშვნელოვან ამბებს პრაიმ ტაიმის გვერდზეც აიკითხავთ. შეხვედრამდე.